საპარლამენტო არჩევნებში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის რამაზ ნიკოლაიშვილის შტაბის პრეზენტაცია გუშინ ოფიციალურად მოეწყო. პრეზენტაციას ადგილობრივი და ცენტრალური მედია საშუალებების ჟურნალისტები ესწრებოდნენ. წარდგენა შტაბის ხელმძღვანელმა ვალერი ჩიტაიშვილმა გააკეთა, რის შემდეგაც უკვე ჟურნალისტებს კანდიდატმა მიმართა. ნიკოლაიშვილმა აღნიშნა, რომ შტაბში მომუშავე მედია ჯგუფი ჟურნალისტებთან სათანამშრომლოდ 24 საათის განმავლობაში მზადარიან. იქნებიან ყველა სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, მათთან კონტაქტი გიქნებათ. მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ვიყოთ გამჭვირვალეები. თავისთავად თუ ეს საქმე შეეხება ამ ნაწილში პლანარი პრობლემა თქვენ არ გექნებათ, რომ ინფორმაცია მიიღოთ და თუ მოხდა ესეთ შეხვედრა, რომელზეც თქვენ ვერ მოახერხებთ, ჩვენ პრესამსახური აუცილებლად ინფორმაციებს ამ შეხვედრების შესახებ მოგაცვლოთ. მაგრამ ჩვენ არა ვართ ჩამოსული და დამალული შეხვედრები ჩავატაროთ. მართველი გუნდის დეპუტატობის კანდიდატმა შეხვედრისას ყურადღება კონსტრუქციულ და არა ერთმანეთისთვის ხელშემშრელ თანამშრომლობაზე გაამახვილა. მე მზად ვარ მაქსიმალურად ვიყო კონსტრუქციული, მაქსიმალურად ვიყო ღია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც კონკრეტულ საქმეს ეხება და ეს საქმე არის ჩვენი გურია ამ შემთხვევაში და უცფელად თავიდან ბოლომდე ჩემი ადამიანური რესურსით გამოცდილებით შევეცდები მოვიპოვო ხმები იმ ადამიანების, მოვეფერო იმ ხმებს. კითხვაზე იცნობს თუ არა რამაზ ნიკოლაიშვილი კონკურენტებს, განაცხადა, რომ არა, თუმცა დაარის მათთან სადებატოთ და გასაცნობად. თუ ეს ადამიანები, მე როგორც ვიცი, როცა მე აქ ვიყავი ბოლო 4 წლის განმავლობაში და ვიყავი დაკავებული კონკურენტული საკითხების გადაწყვეტით, ისინი აქ არ იყვნენ და მზად ვარო ისინი ყველანი გავიცნო ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ ფორმატში. ნაციონალების კანდიდატს ოზურგეთში გამარჯვების დიდი იმედი აქვს და აცხადებს, რომ წარმოდგენილ 7-ვე კანდიდატს დიდი უპირატესობით დაამარცხებს.